ამერიკული მედიისთვის და პოლიტიკური წრეებისთვის მთავარ განსახილველ თემად მეორე დღეა გამოძიების ფედერალური ბიუროს დირექტორის ჯეიმს კომის თანამდებობიდან გათავისუფლება რჩება. Тетр сахში გამართულ ბრიფინგზე ითქვა, რომ დონალდ ტრამპი კომის გათავისუფლებაზე პრეზიდენტად არჩევისთანავე ფიქრობდა. Тетри сахлис прессамсахურის წარმომადგენელმა სარა ჰაკაბი სანდერსმა ბრიფინგზე განაცხადა, რომ პრეზიდენტმა ტრამპმა ჯეიმს კომის ადვინდობა ამ უკანასკნელის მხრიდან რამდენიმე უხეში შეცდომის დაშვების შემდეგ დაკარგა. Საბოლოო გადაწყვეტილება კი პრეზიდენტმა მას მერე მიიღო, რაც კომის ადვინდობლობაზე მას იუსტიციის მინისტრის მოადგილე ესაუბრა. In regard to the termination of the former Polo randomime tvis ganmelobashi prezidentma komisadmin doba dakarga doba dakarga justitsiis saministromats aseve kongressis orive partiis zevrebmats da rats tavaria tavad gamodziebis federaluri biuros rigitma tanamshomglebmats Congress made it clear Сара Хакаби Сандерсმა ასევე განაცხადა, რომ დონალდ ტრამპი სრულად ენდობა დირექტორის მოვალეობის შემსრულებელ ენდრიუ მაკეიპს და სურს, რომ ბიუროს საქმიანობას ჩვეულ რეჟიმში განაგრძობდეს. პრესამსახურის წარმომადგენელმა ასევე უარყო დემოკრატების ბრალდება, რომლის თანახმადაც ჯეიმს კომის გათავისუფლება ტრამპის გუნდის წევრთა რუსეთთან საეჭვო კავშირების გამოძიებას ეხება. შეერთებული შტატების კონგრესში არაერთი წყარო ადასტურებს, რომ გათავისუფლებამდე მცირე ხნით ადრე ჯეიმს კომიმ ამერიკულ არჩევნებში რუსეთის ჩარევის ფაქტების გამოსაზიებლად დამატებითი დაფინანსება და შტატების გაზრდა მოითხოვა. თუმცა თეთრი სახლის წარმომადგენელმა ბრიფინგზე თქვა, რომ ადმინისტრაციისთვის კომის ამ მოთხოვნების შესახებ არაფერია ცნობილი. ჯეიმს კომის გათავისუფლებაზე და ამერიკულ არჩევნებში რუსულ კვალზე კომენტარი რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმირ პუტინმაც გააკეთა. პუტინს კომის გათავისუფლებაზე კითხვა იმ დროს დაუსვეს, როდესაც რუსეთის პრეზიდენტი სოჩი ყოფნისას ჰოკეის სათამაშოდ გადიოდა. ჩვენ ამასთან არაფერი გვაქვს საერთო. პრეზიდენტი ტრამპის საკუთარი კომპეტენციის ფარგლებში კანონისა და კონსტიტუციის შესაბამისად მოქმედებს. რაშვაში ვართ აქ ჩვენ? აი ხომ ხედავთ, მე მოყვარულებთან ჰოკეის თამაშს ვაპირებ. თეთრი სახლის და კრემლის განმარტებებმა, რომ რუსეთი ამერიკულ არჩევნებში არ ჩარეულა, ამერიკელთა ნაწილი არ დააკმაყოფილა. ჯეიმს კომის გადაყენების შემდეგ რამდენიმე ასეული ადამიანი თეთრი სახლის წინ შეიკრიბა და ტრამპის პოლიტიკა გააკრიტიკა. დემონსტრანტების გამოფენილ ერთ-ერთ პლაკატზე რუსულად ეწერა იმპიჩმენტი. პლაკატს ტრამპისადმი მიმართვას ჰქონდა მიწერილი. ალბათ რუსულად თქვენთვის უკეთ გასაგები იქნება. ერთი დეტალიც, ჯეიმს კომის გათავისუფლებამ არაერთ მიმომხილველს 1973 წელს პრეზიდენტ ნიქსონის მიერ თავისი გენერალური პროკურორის გათავისუფლება გაახსენა, რომელიც იმ პერიოდში უოტერგეიტის სკანდალს იძიებდა. პარალელების გავლება იმანას განაპირობა, რომ დონალდ ტრამპმა კომის გათავისუფლების შემდეგ ოვალურ კაბინეტში ნიქსონის დროინდელი სახელმწიფო მოღვაწე ჰენრი კისინჯერი მიიღო.